12 სექტემბერს, ანუ ზუსტად ერთ კვირაში მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებული კომპანია ამერიკული Apple ტექნოლოგიური სამყაროს წლის მთავარ ღონისძიებას გამართავს, რომელზეც სხვა მოწყობილობებთან ერთად ახალი თაობის smartphone-ებს და ჭკვიან საათებს წარადგენს. პრეზენტაცია, რომელიც თბილისის დროით ღამის 9 საათზე დაიწყება, ტრადიციულად Apple-ის სათავო ოფისში, შტატ კალიფორნიის ქალაქ კუპერტინოში გამართება, მაგრამ ჩვენ მისყურებას ინტერნეტის დახმარებითაც შევძლებთ, როგორც Apple-ის ოფიციალურ ვებგვერდზე, ასევე YouTube-ზე. მიუხედავად იმისა, რომ Apple-ის ახალი თაობის smartphone-ებისა და სხვა მოწყობილობების შესახებ ბევრი რამ არაოფიციალურად დღესაც ცნობილია, Apple-მა შეგვაჩვია, რომ სიახლეებით ჩვენს გაოცებას მაინც ახერხებს, ასე რომ კომპანიის მიერ გამოშვებული და განახლებული მოწყობილობების სრული ხაზის განჭრეტა უბრალოდ შეუძლებელია. თუმცა მიუხედავად ამისა, ვარაუდის გამოთქმა სულ შეგვიძლია და ლოგიკური იქნება, თუ მსჯელობას ახალი თაობის iPhone-ით დავიწყებთ. iPhone-მა, ანუ smartphone-მა, რომელიც Steve Jobs-მა ჯერ კიდევ 2007 წელს წარადგინა, შეცვალა არამხოლოდ Apple-ის ბედი, არამედ კაცობრიობისაც. გარდა იმისა, რომ iPhone-მა თავდაყირა დააყენა მობილური ტელეფონის ცნება, მან სიმარტივე შემოიტანა იმ სფეროში, სადაც იმ წლებში ყველაფერი ძალიან რთულად იყო. iPhone-ის რევოლუციურობა ცხადია ისახება კომპანიის შემოსავლებსაც. გასულ წელს, მაგალითად, iPhone-ების გაყიდვით Apple-მა 205 მილიარდი დოლარი შემოსავალი მიიღო, რაც კომპანიის ჯამური შემოსავლების 52%-ია, ანუ ნახევარზე მეტი. მარტივი შედარებისთვის გეტყვით, რომ ეს რიცხვი 7-ჯერ აღემატება საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტს. მას რა განსხვავებებს უნდა ველოდოთ iPhone 15 შემთხვევაში? ერთი რაც დადასტურებულად ვიცით, ისაა, რომ ამიერიდან ახალი თაობის iPhone-ები აღჭურვილი იქნება USB-C ტიპის პორტით, რომელიც ერთგვარ გლობალურ ტრენდად ითვლება. ეს გადაწყვეტილება Apple-ს საკუთარი ნებით არ მიუღია. პირიქით, ეს მას ევროპელმა კანონმდებლებმა აიძულეს, რომელთაც სურთ ევროკავშირში საერთო სტანდარტი არსებობდეს. Apple-ისთვის ეს რასაკვირველია შემოსავლის შემცირებას ნიშნავს, რადგან კაბელების გაყიდვით კომპანიაში საკმაოდ დიდი თანხა შედიოდა ყოველწლიურად. თუმცა ობიექტურები თუ ვიქნებით, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ USB-C ტიპის პორტის შედარება Lightning-თან, ანუ იმ პორტთან, რომელიც Apple-ის პროდუქტებში დღეს გამოიყენება, უბრალოდ არ შეიძლება და სასაცილოც კი არის. აი მაგალითად, თუ Lightning-ით მონაცემების გადაცემა მაქსიმუმ 480 მეგაბიტი წამში სიჩქარით შეიძლება, USB-C-ს შემთხვევაში ეს რიცხვი წამში 40 გიგაბიტს უდრის, რაც 10-ჯერ სწრაფია. თუ Lightning-ით 1 გიგაბაიტიანი მასალის გადასაწერად 17 წუთია საჭირო, USB-C ტიპის პორტით ამას 102 წამში შეძლებთ. იგივე დატენვის შემთხვევაში, თუ iPhone-ის დამტენის მაქსიმალური სიმძლავრე 20 ვატია, Android-ის ტიპური დამტენის მაქსიმალური სიმძლავრე 240 ვატს შეადგენს. როგორც ამ ეტაპზე ვიცით, ახალი პორტი ყველა თაობის iPhone-ს ექნება, მაგრამ მოსალოდნელია, რომ მონაცემების სწრაფად გადაცემა და სწრაფი დამუხტვა მხოლოდ პრემიუმ სეგმენტის მოდელებზე იქნება ხელმისაწვდომი. მაგრამ ორივეზე მოხსენებული სიჩქარე ყველა ვარიანტში მაინც გაიზრდება უბრალოდ პორტის დამონტაჟებით. ახლა კი ახალი თაობის iPhone-ის დიზაინზე და ფუნქციონალზე გადავიდეთ. პირველი, რაც უნდა ვთქვათ, ის რომ Dynamic Island-ი, რომელიც ახლა გამოჩნდება თქვენს ეკრანებზე, Android-ისთვის, რომელიც მხოლოდ Pro-სა და Pro Max მოდელებში ხვდებოდით, ამიერიდან სავარაუდოდ ყველა iPhone-ში იქნება ხელმისაწვდომი. ამასთან იცვლება smartphone-ის ფერებიც. ოქროსფერი სავარაუდოდ ტიტანიუმის ნაცრისფერით ჩანაცვლდება, ხოლო სტანდარტული მოდელები შავი, მწვანე, ცისფერი, ყვითელი და ვარდისფერი კომპლექტაციით იქნება ხელმისაწვდომი. მოკლედ, ესაა რაც ზოგადად ვიცით, მაგრამ გაცილებით საინტერესო და მნიშვნელოვან ცვლილებებს უნდა ველოდოთ iPhone-ის პრემიალური smartphone-ების შემთხვევაში. პირველი, რაც აუცილებლად უნდა ვთქვათ, ისაა, რომ მოსალოდნელია Apple-მა Pro Max-ის სერიის smartphone-ის rebranding-ი განახორციელოს და მას Ultra დაარქვას, როგორც ეს Apple Watch-ის შემთხვევაში მოხდა. Apple-ის ენთუზიასტებისთვის სიტყვა Ultra პირველ რიგში ტიტანიუმთან ასოცირდება, ასე რომ შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ Apple-ის ყველაზე ძვირიან smartphone-ს სწორედ ტიტანიუმის ჩარჩო ექნება. ტიტანიუმის ჩარჩოს გარდა იცვლება ახალი თაობის iPhone-ის ხმის ჩარტვა გამორთვის ღილაკი, რომელიც ამიერიდან მართლაც ღილაკის ფორმის იქნება და არა გადამრთველის, როგორც ეს ისტორიულად იყო ყველა თაობის iPhone-ში. ამასთან Ultra მოდელი უფრო გამძლე და უფრო მძლავრი იქნება და ერთი რაც დადასტურებულად ვიცით, ისაა, რომ მას 6-მაგი პერისკოპული ლინზა ექნება, რაც სავარაუდოდ Apple-ის შორს მჭრეტელ კამერას ახლა მაინც მიიყვანს ინდუსტრიის სტანდარტამდე. iPhone-ების გარდა ცხადია ცვლილებები იქნება Apple-ის სხვა მოწყობილობებშიც. ბაზარზე სავარაუდოდ ახალი თაობის Apple Watch Ultra გამოჩნდება, რომელიც ახალი თაობის პროცესორით იქნება აღჭურვილი და მუქი ტიტანიუმის ჩარჩო ექნება. ამასთან განახლდება AirPods-ის ბუდე, რომელსაც ასევე დაემატება USB-C ტიპის კაბელი და ჩარჩო. მოკლედ, ესაა ის, რაც ამ ეტაპზე ვიცით, დანარჩენისთვის კი Apple-ის ყოველწლიურ ღონისძიებას დავალოდოთ, რომელიც 12 სექტემბერს, ანუ ზუსტად ერთ კვირაში გამართება.